Demeter. Ai, opila tu ara asetira mero, şentis ragat satamaşo upidiat, gixaria, magra meri an gatexila, an dakargula, an gakuchebula, an dazvelebula, kho qopil. Anu, is mudmir sikharus kho ar moganitsebs. Ai magalitad adamiani dasasveneblat midis 10 dghi tu 2 kvirit. Kho mtavrdeba es dasvenebis dghe. Es sikharulis dghevi kho mtavrdeba. Ეს ხო მუდმივი არ არის ამ წუთის ოფერში. დღეს შეიძლება რაღაცა გაგეხარდეს, სხვა შეიძლება გეწკინოს. ესმით, დღეს შეიძლება რაღაცა ავადმყოფობა შეგეყაროს, მაგრამ არც ეს მწუხარება არ არის მუდმივი. გავადრო და გაივლის. რაღაც სამწუხარო ამბავი შეგემთხვეს, მე გაივლის ისევ სიხარული მო. მე ადრე მოგიყევით ერთი ესეთი ამბავი, ეგ ფუცლები მომეწოდით. ფუცლები. Ერთი ესეთი ამბავი არსებობდა. Ბავშვებო, რომ ერთი გაჭირვებული ოჯახი იყო, თუ გახსოვთ, აბა გაგახსენდები. ნახვარ დაიღალეთ. დაიღალეთ, აა, ოჯახები. Ერთი ესეთი ამბავი არსებობდა, ბავშვებო, რომ ერთი გაჭირვებული ოჯახი იყო ძალიან. მე გახსენებ, ადრე მოყოლეს. ძალიან უჭირდათ და мамам იმისათვის, რომ შვილები ენუგეშებინა. მოიტანა და იმ ოთახში სადაც ყველანი იყვნენ ხოლმე ასეთი წარწერა გააკეთა. ყოველთვის ასე არ იქნება. ანუ ნუ გეშინია შვილებო, ყოველთვის ეს გაჭირება კი არ იქნება, ხნეთ იყავით. დაიზარდნენ ეს შვილები, ისწავლეს, კარგი სამსახურიც ნახეს, ზოგი გათხოვდა, ზოგი დაქორწილდა, მოკლედ კარგად არიან, მოკმაყური აღარ უჭირთ. ჩვენი როთ არის. ეს ჩვენი არ დღესაც თავისი მამის სახლში შეიკრიბნენ, მშობლიურ სახლში. რაღაცა გეიფია, დროსტარება, უხარიათ, აღარავინ აღარ წუხს. და გაიხედეს და დაინახეს, რომ წერია, ყოველთვის ასე არ იქნება. და მამას ეუბნევიან, რომ მამი, მოდიო, მაგან ხო თავის საქმე უკვე გააკეთაო. ბავშვობაში ხო ნუგეშობდით მაგითო. მოდი ახლა ჩამოხსნათ. და მამამ რა უთხრა იცი? არა შვილო, არც ყოველთვის ასე არ იქნება, როგორც ახლა ვარ. ანუ არც სიხარული არ იქნება მუდმივად. ესეც გაივლის, ეს მეტრაში ასე. ანუ ამ წუთის ოფერში მარადიული არც სიხარულია და არც მწუხარება. აი სადაც მარადიული სიხარული და მარადიული მწუხარება, იქ მარადიულ სიხარულში მოხვდებიან ისინი, ვინც გაჭირებულებს დაეხმარება.